18 ივლისს თბილისში სასტუმრო ჰოლიდეიში პარლამენტის გენდერული თანასწორობის საბჭომ შეხვედრა გამართა ეროვნულ საკოორდინაციო ჯგუფთან გაეროს ქალთა ორგანიზაციის მხარდაჭერით. Შეხვედრა მიეძღვნა ქალებზე მშვიდობასა და უსაფრთხოებაზე გაეროს უშიშროების საბჭოს რეზოლუციების განხორციელების ეროვნულ სამოქმედო გეგმას. Კლიენტ, ეს პროცესი იმართება გენდერული თანასწორობის საბჭოს მიერ. Შეხვედრის მიზანი იყო ინფორმაციის გაცვლა მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით. ეს შეხვედრები ძალიან კარგია კოორდინაციის და ინფორმაციის გაცვლის კუთხით, აგრეთვე მნიშვნელოვანია, რომ დავინახოთ გარკვეული პროგრესი შეხვედრიდან შეხვედრამდე. Ძალიან დასაფასებელი იყო ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციების მონაწილეობა, რომლებიც მუშაობენ კონფლიქტის ზონაში ცხოვრებ ქალბატონებთან ერთად. Მათ შეუძლია ძალიან ნათლად გააგებინონ საზოგადოებას მათი საჭიროებების შესახებ, რამაც გადაწყვეტილების მიღებ პირებს უნდა გაუადვილოს მათი პრობლემების გადაჭრა. Კოორდინაციის თვალსაზრისით ქალებს მშვიდობას და უსაფრთხოებას სამოქმედო გეგმის განხორციელების რომ მივადევნოთ თვალი და ამ ტიპის შეხვედრებზე სამინისტროები წარმოადგენენ თავიანთი მუშაობის პროგრესს. ახლა იყო განხილული საქმიანობა, რაც იანვრიდან ივნისის ჩათვლით განხორციელდა და ჩვენ აშკარად დავინახეთ, რომელი სამინისტრო არის უფრო ვთქვათ წინ, რომელი სამინისტრო საჭიროებს მეტ მხარდაჭერას, ვთქვათ სად არის პრობლემები, სირთულეები გეგმის განხორციელებასთან დაკავშირებით და ამ მხრივ ძალიან საინტერესო შეხვედრა იყო. შეხვედრა გახსნეს პარლამენტის გენდერული თანასწორობის საბჭოს თავმჯდომარე მანანა კობახიძემ და გაეროს ქალთა ორგანიზაციის წარმომადგენელმა საქართველოში ერიკა კვაპილოვამ. მისანი გახსნათ ის, რომ მოგვესმინა ანგარიში თითოეული სამინისტროსგან გაეროს რეზოლუციების შესრულების ფარგლებში. Ნახლავთ ეროვნული სამოქმედო გეგმა, რომელიც მოიცავს 2012-15 წელს და ეს გეგმა ეხება ქალთა და გოგონათა უფლებების დაცვას, განსაკუთრებით კონფლიქტის შემდგომ პერიოდში, კონფლიქტურ ზონებში, ომით დაზარალებულ ოჯახებს გულისხმობ და ასევე საზღვისპირა, ეგრეთ წოდებული ადმინისტრაციული საზღვისპირა ტერიტორიების მოსახლე ქალბატონებს, რომლებმაც ძალიან დიდი მძიმე, ასე ვთქვათ, ტვირთეს და დღესაც ხშირ შემთხვევაში არ ტოვებენ ამ ადგილებს და ამ აქედან გამომდინარე ძალიან დიდი საფრთხე ექმნება მათი ყოფას, მათ ცხოვრებას. ქალთა საინფორმაციო ცენტრის ხელმძღვანელმა ელენე რუსეცკაიამ წარმოადგინა 5 არასამთავრობო ორგანიზაციის საქმიანობის დაწვრილებითი ანგარიში. ასევე აღნიშნა, რომ შეიქმნა კოალიცია ქალები პოლიტიკური ჩართულობისათვის, რომელშიც ერთიანდებიან შიდა ქართლში მცხოვრები ლიდერი ქალები. სამინისტროს ჩამოყალიბდა კოალიცია ქალთა პოლიტიკური ჩართულობისათვის. ეს კოალიცია ჩამოყალიბებულია შიდა ქართლის რეგიონში და მასში გაერთიანებული არის 40 აქტიური ლიდერი ქალი და არასამთავრობო ორგანიზაცია და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, მასში გაერთიანებულია საზღვისპირა სოფლებიდან ქალები. 11 ივლისს განხორციელდა ვიზიტი ამ კოალიციის აქტიური წევრების დახმარებით სოფელ ერთნეთში ცხოვრებ ქალებთან მათი საჭიროებების და პრობლემების შესწავლის მიზნით. საქართველოს პარლამენტისა და აღმასრულებელი ხელისუფლების წევრებმა წარმოადგინეს სახელმწიფო უწყებების მიერ 2013 წლის პირველი 6 თვის განმავლობაში ეროვნული სამოქმედო გეგმის ფარგლებში განხორციელებული საქმიანობის ანგარიში. საშემოსავლო პრობაციისა და დახმარების სამინისტროსათვის ძალიან მნიშვნელოვანი დღევანდელი შეხვედრაში მონაწილეობა და იმ ინფორმაციის წარმოდგენა, თუ კერძოდ რა განხორციელდა 2012-2015 წლის სამოქმედო გეგმის ფარგლებში. ჩვენთან მიმართებით ძირითადი ამბიცია არის ესე გიძულებით გადაადგილებულ და ომისა და კონფლიქტის შედეგად დაზარალებულ ქალბატონთა და მაძიებელთა ქალბატონთა გაზრდაზე, აღნიშნულთა მიმართებაში მნიშვნელოვანი დახმარების სამსახურის საქმიანობა. გვინდა განაცხადოთ, რომ ჩვენ ინტენსიურად რეგიონალური ასპარტოფისების დახმარების მეშვეობით ვახორციელებთ კონსულტაციებს. წელს პარლამენტის გენდერული თანასწორობის საბჭოსა და ეროვნული საკოორდინაციო ჯგუფის შეხვედრა უკვე მეორედ იმართება. შეხვედრის მონაწილეები წერილობით გაუგზავნიან შესრულებული საქმიანობის შედეგებს გენდერული თანასწორობის საბჭოს, რომელიც ამ შედეგებზე დაყრდნობით განიხილავს მომავალ ინიციატივებს. გაეროს ქალთა ორგანიზაცია ქალთა საინფორმაციო ცენტრთან და ფონდ ტასოსთან პარტნიორობით აღორძიელებს პროექტს ქალები თანასწორობის მშვიდობისა და განვითარებისათვის საქართველოში ნორვეგიის მთავრობის მხარდაჭერით.